ისინი ყოველთვის გვაბრუნებენ უდარდელ ბავშვობაში. მათ ყოველთვის მოაქვთ მხოლოდ სიმშვიდე და მყუდროება. იქ სიკეთე ყოველთვის იმარჯვებს ბოროტებაზე. მოასმენინეთ თქვენს პატარებს იმედის მომდანი კეთილი ზღაპრები. ბავშვობის დრო რადიო იმედზე. ამ ზღაპარში ერთი პატარა ბიჭუნას ამბავს გიამბობთ. ეს ბიჭუნა ისეთი პატარა იყო, რომ მშობლებმა ისინ ბოსი შეარქვეს, რაც ცეროდენას ნიშნავს. მართალია ცეროდენა ეთქმოდა, მაგრამ მეტად გულადი, მხიარული და ჭკვიანი ბიჭუნა იყო. 16 წლის რომ შესრულდა, მივიდა მშობლებთან და უთხრა: მინდა ვნახო, როგორ ცხოვრობს ხალხი იაპონიაში, გამიშვით კიოტოში წავალო. დედას შეეშინდა: სად უნდა წახვიდე? უცხო ქალაქში დაიღუპებიო. ყველა შენდაგ ჩაგრავსა, მე თავს არავის დავაჩაგვრინებ, ნუ გეშინიათ. ანუ გეშა ისინ ბოსი. რახან ასეთი გულადი ხარ, წადი, დაეთანხმა მამა. ისინ ბოსი მზადება შეუდგა. მახათისგან ხმალი გაიკეთა, ჩალისაგან ქარქაში, კაკლის ნაჭუჭისგან ნავი, ბრინჯის საჭმელი, ჯოხებისგან კი ნიჩბები. გამოემშვიდობა ისინ ბოსი მშობლებს, ჩაჭდა თავის კაკლის ნავში და დინარეს აღმაახლა. ყარგახან სუსვამდა ნიჭბებს, სანამ კიოტოს მიადგებოდა. და აი როგორც იქნა, ისინ ბოსი დედაქალაქში შევიდა. ხელი თავმომწონედ ჩამოიდო ხმლის ვადაზე და ხმაურიან ქუჩებს გაუყვა. როგორი უზარმაზარი და ლამაზი სახლები იყო ამ ქალაქში! მერე რამდენი ხალხი ირეოდა ქუჩებში! სეირნობა სეირნობაში ისინ ბოსი ვიღაცის დიდებული სასახლის წინ აღმოჩნდა. რა ბრწყინვალე სასახლეა! შესახა ისინ ბოსი. მე მსურს ამ სასახლეში ვიცხოვრო. უნდა იცოდეთ, რომ ისინ ბოსის სიტყვა და საქმე ერთი იყო. ამიტომაც დიდხანს არ უფიქრია. მაშინვე შევიდა ჭიშკარში, ავიდა კიბეზე და სასახლეში ამოყო თავი. ეს სასახლე იმპერატორის კარის პირველ მინისტრს ეკუთვნოდა, თავად ზანძოს. ცოლებმა ვერ შეამჩნიეს, როგორ შევიდა ისინ ბოსი პირველი მინისტრის საბრძანებელ დარბაზში. მინისტრი თავმომწონედ იჯდა სავარძელში. გამარჯობა ჩემო ბატონო, ხმამაღლა მიესალმა ისინ ბოსი. ვერავის ხედა, ვინ მესალმებაო, გაოცდა სანძო. ისინ ბოსი სულ ახლოს მივიდა და უფრო ხმამაღლა თქვა: აქა ვარ ჩემო ბატონო, თქვენს ფეხებთან მდგავარო. მინისტრმა დაბლა დაიხედა და ნამცეცა კაცუნა დაინახა. ვინ ხარ, საიდან მოხვედიო, გაოცდა სანძო. ისინ ბოსის მეძახიან, იოტოში იმისთვის მომედი, რომ ნახო, როგორ ცხოვრობს აკაური ხალხი. ნება მომეცით თქვენთან დარჩე და მოგემსახუროდო. ნუ თუ შენ რაიმეს გაკეთება შეგიძლია, ჩემი მსახურები სიცილს დაგაყრიანო. აბა ერთი გაბედონ, გაბრაზდა ისინ ბოსი და ჩალის ქარქაშიდან ხმალი დააძრო. ოჰო, აი თურმე როგორი შეუპოვარი ყოფილხარ, გაუკვირდა მინისტრს. ძალიან კარგი, მეც სწორედ გულადი ხალხი მჭირდება, დარჩი ჩემთან და მემსახურეო. ასე დასახლდა ისინ ბოსი იმპერატორის პირველი მინისტრის სასახლეში, თავად სანძოსთან. გავიდა ცოტა ხანი და ახალი მსახური ყველას შეუყვარდა. ისინ ბოსი თავაზიანი იყო, მხიარული და დაუზარელი. მინისტრის ბრძანება სუსტად და სწრაფად ასრულებდა. ისინ ბოსის განსაკუთრებით შეეჩვია თავადის ქალიშვილი, 15 წლის ოგინი. ისინ ბოსი ოგინის გასართობად ბივას უკრავდა, სოფლურ სიმღერებს მღეროდა და სეირნობისას სულ თანახლდა ქალიშვილს. ერთხელ სეირნობაში ისინ ბოსი და ოგინი ქალაგარეთ ისე გასულიყვნენ, ვერც შეამჩნიეს. იქვე შორი ახლოს ტყე მოჩანდა. ამ ტყეში კი საშინელი ეშმაკები ცხოვრობდნენ. ისინ ბოსი და ოგინი ტყეს რომ მიუახლოდნენ, იქიდან უშველებელი ეშმაკი გამოვარდა. ეშმაკს ქამარში ხმლის მაგივრად საცეხველი ჰქონდა გაჭრილი. ეშმაკის დანახვაზე შეშინებულმა ოგინმა კიოტოსკენ მოკურცხლა. ისინ ბოსი კი არც განძრეულა, იძრო თავისი ხმალი და მკაცრად შეუტია: შეჩერდი, ადგილიდან არ დაიძრაო. ეშმაკი გაოცდა: ვინ ხარო? ისინ ბოსი კი თავისას გაიძახოდა: შეჩერდი, თორე ხმალს გაგიყრიო. ეშმაკმა როდის დაინახა ისინ ბოსი, შეხედა და სიცილი აუტყდა. ისინ ბოსი ძალზე სასაცილოდ იქნევდა მახაც. აი შესაცოდავო ლოკოკინა, ახლავე ცოცხლად გადაყლაპავო. ეშმაკმა ისინ ბოსი აიტაცა და გადასაცლა. როგორც კი ბიჭუნამ ეშმაკის მუცელში ამოყო თავი, მაშინვე მისდგა ურჩხულს და მახათით ჩხლიდა. ეშმაკი საშინელი ხმით აღრიალდა და ტკივილისგან თვალები გადმოკარგლა. ისინ ბოსი კი ისევ ჩხლეტდა და ჩხლეტდა. ეშმაკს მალე მუხლები მოეკვეთა, მიწაზე გაგორდა და აღმოვდა, მაგრამ ამაოდ ისინ ბოსი ისევ ჩხლეტდა.
ბოლოს ეშმაკმა მოიფიქრა, როგორ მოეშორებინა ისიმბოსი თავიდან. ერთი ჩაისუნდკა, რაც ძალი დაღონე ჰქონდა, მერე ამოისუნდკა და თან ამოაყოლა ისიმბოსი. გაუხარდა ეშმაკს, რომ აღარ ჩხლეტდნენ და ტყისკენ მოკურცხლა. საცეხველი კი იმ ადგილას დარჩა, სადაც გორაობდა. ისიმბოსიმ აიღო საცეხველი და ოგინს დაედევნა. ოგინი ქალაქის შესასვლელთან იდგა და ტიროდა. გოგონას ეგონა, რომ უზარმაზარმა ეშმაკმა ცეროდენა ისიმბოსი მოკლა. აი მეცაქ ვარ, ხიარულად უთხრა ისიმბოსიმ და პითონც არაფერია ეშმაკის საცეხველი შეათამაშა. გმადლობ, შენ რომ არ ყოფილიყავი, ეშმაკი ტყეში გამიტაცებდა. ჩქარა წავიდე ჩინ, მამას უნდა ვუამბო, როგორი გულადი ხარო. სიხარულით ფეხზე აღარ იდგა ოგინი და ორივენი სასახლისკენ გაემართნენ. ისიმბოსი ოგინის გვერდით მიდიოდა და თან საცეხველს იქნებდა. უცებ საცეხველი ოგინის მარაოს მოხდა. მარაო მაშინვე ერთი ორად იქცა. გაოცებულმა ისიმბოსიმ საცეხველი თავის ხმალში ახო და ხმალიც ერთი ორად დაგრძელდა. ეშმაკს ჯადოსნური საცეხველი დაუკარგავს. იყვირა ისიმბოსი. შეხედე ახლა რა მოხდებაო. ხიზირას ჭიაყელა დაინახა. მივიდა საცეხველი შეახო და ჭიაყელა წამსვე ანკარასოდენა გახდა. მომეცი ჩქარა ეგ საცეხველის თხოვა გახარებულმა ოგინმა. მე ვიცი რასაც ვიზამო. ოგინმა სტაცა ხელი საცეხველს და ხუთჯერ შეახო ისიმბოსის. ისიმბოსი ყოველ შეხებაზე სულ ისრდებოდა და ისრდებოდა. ბოლო საცეხველი მეექვსეჯერ რომ შეეხო, ცეროდენას ნაცვლად ოგინის წინ კარგა მოსული ლამაზი ჭაბუკი იდგა. ისიმბოსი და ოგინი დარბაში რომ შევიდნენ, მინისტრმა იკითხა: ვინ არის ეს ყმაწვილი და ჩემ სახლში რა უნდაო? ოგინმა უამბო, როგორ გადაარჩინა ისიმბოსიმ ეშმაკისგან, როგორ დაკარგა შეშინებულმა ეშმაკმა ჯადოსნური საცეხველი და როგორ იქცა ცეროდენა მაღალ ლამაზ ყმაწვილად. ისიმბოსიმ წინწად განაბიჯი, მინისტრს მიესალმა და უთხრა: მე მიყვარს ოგინი და ოგინსაც ვუყვარვარ. სანძოს ქალიშვილმაც წინ დადგა ნაბიჯი და უთხრა: ნუ თუ თქვენს ქალიშვილს არ მისცემთ ნებას იმას გაყვეს ცოლად, ვინც სიკვდილს გადაარჩინაო, რა თქმა უნდა, მინისტრი ისე მოიქცა, როგორც ოგინმა სთხოვა. ისიმბოსი და ოგინი დაქორწინდნენ. მალე კი ოდოში ისიმბოსის მშობლების ჩამოვიდნენ და ყველანი ისე მხიარულად და მეგობრულად ცხოვრობდნენ, როგორც კარგ ადამიანებს შეეფერებათ. ისინი ყოველთვის გვაბრუნებენ უდარდელ ბავშვობაში. მათ ყოველთვის მოაქვთ მხოლოდ სიმშვიდე და მყუდროება. იქ სიკეთე ყოველთვის იმარჯვებს ბოროტებაზე. მოასმენინეთ თქვენს პატარებს იმედის მომტანი კეთილი ზღაპრები. ბავშვობის დრო რადიო იმედზე.